BMG მრავალგზის მიღებული ჯილდო და გამოცდილება, რომელიც უკვე გავიზიარეთ რამდენიმე ხნის წინ და მორიგი წარმატების ძიებაში შედეგზე ორიენტირებული და სამაგალითო ამბის თხრობა გველის ცხადია, ჰონგ-კონგის უნივერსიტეტის განათლების ფაკულტეტის ასისტენტ პროფესორი ნუცა კობახიძე მორიგი ნარატივით გააცემის ფარგლებში. ნუცა, ძალიან დიდი მადლობა უკვე ჩამობრძანებისთვის და სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მახსოვს ჩვენი ჩართვა სწორედ ჰონგ-კონგიდან, პროფესიული მიმართულებით და ძალიან საინტერესო სამეცნიერო ნაშრომებით, რომელზეც გავამახვილეთ ყურადღება და მახსოვს ის პირობაც, რომ საქართველოში რომ ჩამობრძანდებოდით აუცილებლად ესტუმრებოდით ჩვენ სტუდიას. მადლობა პირობის შესრულებისთვის და იმ სიახლეებისთვის, რომელიც ჩამოგვიტანეთ. კეილკელის ასევე სამეცნიერო ჯილდოც ძალიან კარგად მახსოვს. ესეც მინდა აღვნიშნო და ისევ მეამაყება ცხადია. კიდევ რა არის თქვენი კვლევის საგანი და სამეცნიერო ნაშრომების საზღვრებ გარეთ, სანამ უკვე წიგნის პრეზენტაციაზე გადავალთ, რომელიც საქმიდევს წინ პირდაპირ მაგიდაზე და რომელსაც სიღრმისეულად განვიხილავთ ცხადია. მოგესალმებით გვანცა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის ამ სტუდიაში. აქ ამ წიგნის პრეზენტაციისთვის ვარ ძირითადად ჩამოსული საქართველოში, თუმცა ცხადია რომ მუშაობ სხვა თემებზეც. ძირითადად მაინტერესებს განათლების პრივატიზაციის საკითხი, რეპეტიტორობის საკითხი, რომელსაც ვიკვლევ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ყოფილი პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებში, ასევე სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, ჰონგ-კონგში, ჩინეთში, მიანმარში, ბირმაში და ასევე მუშაობ მასშტაბთა პროფესიული განვითარების საკითხებზე, მასშტაბთა იდენტობაზე, საერთაშორისო კვლევების მიმართულებით და ასე შემდეგ. ჩამონათვალი არის ძალიან ვრცელი, მე მახსოვს მაშინაც და კიდევ საომავლო გეგმები და შედეგზე ორიენტირებაც განვიხილეთ და ძალიან ბევრი შედეგი უკვე ჩამოვიტანეთ საქართველოში. მასწავლებლები როგორც რეპეტიტორები, რეპეტიტორობის ბაზრის დინამიკა საქართველოში. წიგნის პრეზენტაცია, რომელიც გუშინ გაიმართა, როგორც ვიცი. რა მთავარი გამოწვევები აღმოჩნდა შიგნით? რეპეტიტორობა არის ძალიან ისეთი მწვავე საკითხი, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თითქმის არ არის ქვეყანა მცირე გამონაკლისით, თქვათ სკანდინავიის ქვეყნებით, სადაც ეს თემა, ანუ ესეთი მასშტაბები არ იყოს რეპეტიტორობის, ანუ ძალიან აქტუალური საკითხია და საქართველოში ეს ბევრს გვაღელვებს. კონკრეტულად ამ წიგნში არის განხილული მასწავლებლები როგორც რეპეტიტორები, თუ რა გავლენას ახდენს რეპეტიტორობა მასშტაბთა პროფესიულ ცხოვრებაზე, სკოლაში განათლების ხარისხზე და საერთოდ სასკოლო სისტემაზე. რეპეტიტორობის აუცილებლობა ნიშნავს თუ არა იმას, რომ სკოლებში არის ამის ნაკლებობა სწორედ. აი ეს არის ძალიან საინტერესო პარალელი და რა გამოწვევების წინ დგას სწორედ საქართველოს ამ კუთხით, ვიცი რომ თქვენი კვლევის ერთ-ერთი მთავარი საგანი იყო სწორედ დისერტაციაზე მუშაობის დროს. მადლობა გვანცა, ამ კითხვას ხშირად მეკითხებიან, რომ ხომ არ ნიშნავს ის რომ ძალიან დიდი მოთხოვნაა რეპეტიტორობაზე, რომ თქვა სკოლა ვერ ასრულებს თავის ფუნქციას. კიც და არაც. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვა თუ არ მოსწონს მშობელს განათლების ხარისხი, ის მიმართავს რეპეტიტორობას როგორც დამატებით სერვისს. ეს არის საშუალება იმისთვის, რომ კომპენსირება მოხდეს განათლების დაბალი ხარისხის. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ იმ ქვეყნებშიც კი, სადაც არის ძალიან კარგი საგანმანათლებლო სისტემა, თუ შევხედავთ ქვეყნებს, რომლებიც საერთაშორისო კვლევაში 10-ში არიან, 5-ში არიან, იქაც ძალიან პოპულარულია რეპეტიტორობა. ანუ ერთმნიშვნელოვნად ვერ ვიტყვით, რომ სკოლის მაღალი ხარისხი და ზოგადად განათლების მაღალი ხარისხი თავისთავად გამორიცხავს რეპეტიტორობას. იმიტომ რომ ამას კიდევ უფრო მეტი მიზეზი აქვს, გარდა იმისა, რომ თქვა ეს ხარისხის კომპენსირებას ახდენს. მთავარი ფუნქცია რეპეტიტორის, რომელიც წიგნში გვხვდება და მთავარი გამოწვევები და გადასაცემი ცოდნა სწორედ, რომელზეც პარალელი იქნება ცხადია გავლილი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საერთაშორისო მაგალითებიც იქნება მოყვანილი და თქვენი გამოცდილება ამ კუთხით საინტერესოა. ჰონგ-კონგში ხართ უკვე მრავალი წელია, საინტერესო ნამუშევრებიც უკვე სახეზეა ცხადია და შედეგიც. თქვენი დაკვირვებით სწორედ რა არის მთავარი მესიჯი რეპეტიტორისთვის? იცით რა, რეპეტიტორობას უნდა მიუდგეთ როგორც ძალიან კომპლექსურ საკითხს და თქვა ზოგადად მეკითხებიან ხოლმე ორი ძირითადი კითხვა, რასაც მაძლევენ. ერთი არის რომ როგორ მოვუაროთ ამ პრობლემას, როგორ აღმოვხრათ რეპეტიტორობა და მეორე მეუბნებიან რომ აი რას ერჩით რეპეტიტორობას, მოახდენთ ამის დემონიზებას და გავანებოთ თავი. საკმაოდ სასარგებლოა ეს მიმართულება. სასარგებლოა ეს და მე სხვანაირად დავსვავდი კითხვას, როგორ შევძლოთ ჩვენ რომ რეპეტიტორობის ნეგატიური ასპექტების, რაც შეიძლება შევამციროთ ეს ასპექტები და როგორ მივანდოთ
ვთქვათ, მისი დადებითი მხარეები ადამიანის არჩევანს, მშობლის არჩევანს. ამიტომ უნდა ვისაუბროთ იმ ნეგატიურ ასპექტებზე, რომელსაც რეპეტიტორობა ქმნის სასკოლო ცხოვრებაში, მასწავლებლისთვის, მშობლისთვის, მოსწავლისთვის და ზუსტად ამაზე ვილაპარაკე მე გუშინ პრეზენტაციაზე, სადაც უამრავი ადამიანი სტუმრობდა პრეზენტაციას, ესეც უნდა აღინიშნოს და ინტერესი გამოიხატა ძალიან დიდი. და ასევე დადებითი ასპექტები, რა თქმა უნდა წინ წამოვწიოთ რეპეტიტორობასთან დაკავშირებით. მაგალითად, რეპეტიტორობა ეხმარება მოსწავლეს, ისწავლოს უკეთ, დაეწიოს თავის თანატოლებს, მასწავლებლებს აძლევს საშუალებას, რომ პროფესიაში დარჩნენ, იმიტომ რომ თქვენცით იმ ქვეყნებში, სადაც მასწავლებელთა ხელფასები არის დაბალი, განსაკუთრებით პოპულარულია რეპეტიტორობა, მასწავლებლებს აქვს თავად ინტერესი იყვნენ რეპეტიტორები და ძალიან ბევრისთვის კომფორტულია მშობელსაც თუ ვიგულისხმებთ ამ შემთხვევაში ეს ძალიან კომფორტული. რა თქმა უნდა, განსა, მაგრამ მინდა ასევე აღნიშნო და იმ კვლევამაც დაადასტურა, რომ მასწავლებლებისთვის ეს არ არის მხოლოდ სასიამოვნო პროცესი, იმიტომ რომ აი თუ იდენტობას შევხედავთ, ხომ მას ორმაგი იდენტობა აქვს, ერთი მხრივ არის მასწავლებელი, მეორე მხრივ არის რეპეტიტორი. ეს ნიშნავს, რომ ორი სამსახური აქვს მასწავლებელს, ჯერ სკოლაში მუშაობს, შემდეგ კერძოდ ამზადებს, რაც უზარმაზარ შრომას მოითხოვს, ფიზიკურ გადაღლას იწვევს, რაც თავისთავად უარყოფითად მოქმედებს სკოლაში დახარჯულ ენერგიაზე, მასწავლებლის მომზადებაზე, როდესაც ის თქვა საკლასო ოთახში შედის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჯობია რომ საქართველოში და საერთოდ იმ ქვეყნებში, სადაც მასწავლებლები არიან რეპეტიტორები, თუმცა სხვა ბაზარზე არსებობენ სხვა პროვაიდერებიც, ასე არ იყოს. ჩვენ უნდა შევეცადოთ შევქმნათ ისეთი სისტემა, სადაც მასწავლებლები ეკონომიკურად არ იქნებიან დაინტერესებული რეპეტიტორობით და მთელ თავის ძალისხმევას მოახმარენ სკოლას. ნუცა, ჰონგ-კონგის მაგალითი რომ მოვიყვანოთ ანაზღაურების კუთხით, როგორია პედაგოგების დაფასება და ანაზღაურება, სწორედ აი იმ კონტექსტში განვიხილოთ, რომელიც დადგა დღეს განხილვის საგნად, სწორედ წიგნში ასახული რეალობის გამო. წარმოუდგენლად განსხვავებულია ჰონგ-კონგში სიტუაცია, იმიტომ რომ ჰონგ-კონგში მასწავლებლებს აქვს ძალიან კარგი სამუშაო პირობები, გარდა ანაზღაურებისა სხვა ბენეფიტებიც აქვს. ამიტომ მასწავლებლები არ არიან დაინტერესებულები იყვნენ რეპეტიტორები, თუმცა არსებობს ბაზარზე პროვაიდერები, კომპანიები და ძალიან პოპულარულია რეპეტიტორობა. ოღონდ ეს არის გადასული კომპანიების პასუხისმგებლობაზე. ანუ კომპანიებში მუშაობენ ადამიანები, თიუტორები, რეპეტიტორები, რომლებიც არ არიან მასწავლებლები. და ასე ვთქვათ, ისინი არიან პროვაიდერები ძირითადად და მასწავლებლები ამით არ ინტერესდებიან. თქვენი არაჩვეულებრივი ბიჭის მაგალითზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რომელმაც უკვე 4 ენა იცის 6 წლის ასაკში და საკმაოდ რთული ენები სწავლობს ძალიან კარგად და შესაბამისად უკვე შედეგით სახეზეა. კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, ხაზგასმით 6 წლის ასაკში. მე წარმოვიდგენია ჩვენს ასაკში უკვე ლინგვისტიკა როგორ ექნება შეთავსებული თავიდან ბოლომდე. საქართველოს განათლების სისტემა და რეკომენდაციები მინდა სწორედ ამ კუთხით რომ განვიხილოთ. ნუცა, თქვენი დაკვირვების საგანი იყო სწორედ კიდევ ერთხელ აღნიშნავ საქართველოს ციკლზე მუშაობის დროს ერთ-ერთი მთავარი აქცენტი სწორედ ამაზე გაკეთდა. რა მთავარი და მნიშვნელოვანი გამოწვევების წინ დგას განათლების სისტემა დღეს საქართველოში თქვენი გადმოსახედით? ძალიან რთული კითხვაა, იმიტომ რომ განათლების სისტემა შედგება სკოლამდელი განათლებისაგან, თვითონ სკოლისაგან, უმაღლესი განათლებისაგან და ასე შემდეგ. არ ვიცი რომელი ერთზე ვილაპარაკო, მაგრამ მე რეპეტიტორობა რასაც სჭირდება სწორედ იმ მნიშვნელოვან პერიოდზე ვისაუბროთ, სკოლის პერიოდზე, კი ბატონო. რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ვფიქრობ, რომ მასწავლებლების თემა, მასწავლებლთა მომზადება, მათი პროფესიული გადამზადება რაშიც არა ერთხელ ძალისხმევა ჩაიდო სახელმწიფოს მხრიდან, კვლავ რჩება მთავარ გამოწვევად. იმიტომ რომ ის პოლიტიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ თვალსაზრისით არის ფრაგმენტური და ხშირად ვერ ვიღებთ იმ შედეგს, რაც უნდა მივიღოთ. ერთი მხრივ ეს არ არის ესეთი ადვილი და უცებ ვერ დავინახავთ ამ შედეგებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, მასწავლებლთა მომზადება, პროფესიული განვითარება, რომ რაღაცნაირად ხარისხი განათლების აიწიოს. და პროცესი კიდევ უფრო უნდა გაცოცხლდეს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს პრიორიტეტი ჩემი აზრით, იმიტომ რომ განათლებაში ბევრი პრიორიტეტი არსებობს და ხშირად არის რომ ეს პრიორიტეტების გადანაცვლება გვიჭირს ხოლმე. ეს უნდა იყოს პრიორიტეტი და არსებობენ ქვეყნები, რომელმაც ეს ძალიან კარგად შეძლეს. მაგალითად, სინგაპურს აქვს შესანიშნავი მასწავლებლთა პროფესიული განვითარების სისტემა.
და იგივე ვთქვათ იაპონიას, ჰონგ-კონგსაც და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ გამოცდილებაზე. საერთაშორისო მაგალითები უნდა ავიღოთ და მოვარგოთ რა თქმა უნდა ჩვენი პრიორიტეტი. მორიგი სამეცნიერო ნაშრომი და დისერტაცია რას ეხება? თქვენი საინტერესო პროფესიული გზის განხილვა დავიწყე, რა თქმა უნდა, უკვე სტუდიაში. რა არის ამავე გეგმები სამეცნიერო ნაშრომის კუთხით? ეხლა ამ მომენტში მუშაობ მიანმარის მთავრობისთვის, იუნესკოს ეგიდით და ასევე ვიკვლევთ რეპეტიტორობას მიანმარში და ეხლა წიგნს წერთ, რომელიც აგვისტოს ბოლოს იქნება უკვე მზად, რომელიც ეხება მასწავლებლებს როგორც რეპეტიტორებს მიანმარში. სიტუაცია რაღაც გარკვეული ასპექტით მსგავსია საქართველოსთან, მაგრამ რა თქმა უნდა კულტურული თავისებურებების გათვალისწინებით ჩემთვის სიახლე იყო ეს და ძალიან დიდი ინტერესი იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მხრივ და ასევე მთავრობის მხრივ, რომ ესე იგი ჩვენთვის შეეკვეთათ ეს კვლევა და დიაგნოსტირება მომხდარიყო იმისა, რა ხდება და როგორია ვთქვათ სამომავლო პერსპექტივები. შედეგებზეც აუცილებლად ვისაუბრებ და გაგვიმხელთ ცხადია ძალიან მახარებს თქვენთან თანამშრომლობა. მე ვიცი რომ კიდევ ერთი განსაკუთრებული პროექტი უკავშირდება საქართველოს, სწორედ ეს მახარებს რომ მიუხედავად სიშორისა საქართველოს ნამდვილად არის აქტიურად ჩართული თქვენ საომავლო გეგმებში და ცოდნის რეალიზება და სარგებლის მოტანა სწორედ თქვენ სამშობლოზე ხდება, რა მთავარი და საინტერესო პროექტი გველოდება კიდევ უახლოეს მომავალში, რომელიც საქართველოსთან არის კვლავ კავშირში. მუდმივად ვცდილობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ქვეყანა და ასე თუ ისე ვიცი, მიმუშავე მისწავლია აქ, მეცნიერულად შევისწავლო და ეს ყოველთვის ჩემთვის არის ძალიან დიდი აღფრთოვანების და ინტერესის საგანი და ყოველთვის ვცდილობ, რომ საქართველო იყოს ჩემი ერთ-ერთი ქვეყანა, რომელზედაც ასე ვთქვათ, როგორც მკვლევარი ვიმუშავებ და ეხლა ვაგრძელებ ამ წიგნში, რომელიც ჩვენს წინ დევს, არიან განხილული მასწავლებლები, როგორც რეპეტიტორები. მაგრამ ასევე რეპეტიტორები არიან, თქვათ, კომპანიები, არსებობენ ცენტრები, მომზადების ცენტრები და მე მაინტერესებს ამ კვლევაში შემოვზღუდე ჩემი არეალი და მხოლოდ მასწავლებლებზე მქონდა ყურადღება გამახვილებული, მაგრამ მინდა რომ შევისწავლო ის კომპანიები და ის ორგანიზაციები, რომლებიც ბაზარზე, ასე ვთქვათ, კონკურენციას უწევენ მასწავლებლებს და ვინ არიან და როგორ ვითარდება ეს ბაზარი და რამდენად უზრუნველყოფს ეს განათლების ხარისხის ამაღლებას ან პირიქით. მორიგი გამოწვევები დაისახა სწორედ ქალების ნარატივში ანონსით, ძალიან საინტერესოა ეს კუთხე. ძალიან დიდი მადლობა ნუცა მობრძანებისთვის და იმისთვის, რომ პირობა შევასრულოთ, კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს და კიდევ ველოდებით თქვენთან შეხვედრა სხვადასხვა ლოკაციაზე ცხადია. გეილგელის როგორც აღნიშნე სამეცნიერო ჯილდო კიდევ მეამაყება და კიდევ ველოდები მორიგ ჯილდოს დარწმუნებული ვარ, ესეც გვექნება განსახილველი უახლოეს მომავალში. მადლობა მამოტივირებელი დიალოგისთვის. ნუცა კობახიძე ჰონგ-კონგის უნივერსიტეტის განათლების ფაკულტეტის ასისტენტ პროფესორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი.